მოგესალმებით მეგობრებო. სამსახურში ვარ, როგორც ხედავთ. ძალიან ცხელა. ახლა თანამშრომლები არიან, წასულები ბრიფინგზე. ჩვენ არ გვეკუთვნის ბრიფინგი. იმიტომ რომ იქ გადიან რამდენად გადამეორებას, მომზადებას. ახლა გუშინ მოვყევი წვიმაში. საშინელი წვიმა იყო. დინარე ჩამოდიოდა აქ, სამსახურში ვიყავი, ხალვისველებ. და ოპერატიულად, ესე იგი სახში რომ მივედი. კარებში გავიწრე სველი ტანსაცმელი, საერთოდ ერთი ძაფი არ იყო, მშრალი, სულ სველი ვიყავ. ახალი შეღებილი მქონდა თავი და საღებავი ესე წვეთა. ეს რამოდენიმე დაბანით მერე გადადის, ასე უცბად არ იმაშვება, მოკლედ იცის საღებავმა და თან ჩემი თმისფერი არის მახაგონი და მოკლედ მოდიოდა და მოდიოდა ესე რაკრაკი. დავიწრე შევარდი დუში, ცხელი დუში მივიღებ, გამოვედი სოსოს უთხარი მეთქი ჩქარა. გვირილის ჩაი მეთქი გამიკეთებ. ორი ჭიქა, რა თქმა უნდა უშაქრო, უბრალოდ გვირილის ჩაი არ ქვია, მაგრამ ნაყენი. გვირილის ნაყენი დავლია. ხო და ვიფიქრე იმდენად ვიყავი რა, სველი და მეგონა რომ დღეს ვერ ვიქნებოდი კარგად, იმიტომ რომ კარგი ხანი ვიარეთ, თან წვიმა საკმაოდ ცივი იყო, ცივი წვეთები, ცივი წყალი იყო. ნიავით ვიბერავდა. ხო და ესე. ვისვენე, მინდა ვიდეო გადავიღო. ახალი ამბები, არაფერი ისეთი. უბრალოდ ვერ სახში რომ მივალ, რაღაცა თემაზე მინდა საუბარი. ცხოვრებაში არ ყოფილვარ, არც რუსოფობი, არც რასისტი, როგორი თქვა. რაღაცები ახლა ხუმრობით კი მithავს, მაგრამ შინაგანად ხოლმე ვიცი და რაღაცა მოკლედ. მაგრამ არის რაღაცები, რაც უნდა მოგიყვეთ ჩემი აზრი. ხო, ესე ამბები. არ ვიცი გითხარით თუ არა, ჩვენთან აქ უმრავლესობა არა ქართველი ეროვნების თანამშრომლებია. ეს არის რუსეთი, უკრაინა, ყაზახეთი, ინდოეთი. და მომიწევს ახლა ვარჯიში ინგლისურ ენაში. მესმის ყველაფერი. მეტყველებითაც ახლა მაგრამ რაღაცა არის ხოლმე მომენტები რაღაცა რომ დაპაუზდები რა, სიტყვა გავიწყდება რაღაცა მოკლედ. ხო და მჭირდება გამეორება ვარჯიში, იმიტომ რომ არის აქეთ თანამშრომელი, რომელიც უშუალოდ კონტაქტი მისცა სულ ტრანსლეიტერით დიდი ბოდიში არა მაქვს მეროები. იმან არიცის რუსული, არიცის ქართული, ინგლისური, ისიც თვითონ არიცის კარგად ჩანს ინგლისური და მოკლედ ხელები და ფეხებით ხარ ვილაპარაკებ. ესეთი ამბები. ასოც სახშია. კატამ ქოთანი გადმოაგდო. მომახსენეს რომ კიდევ კაი ისეთი ქოთანია რომ არ დამენანა და საკმაოდ ძნელი იყო.
მოკლედ უნდა პანჯერაზე ვიყოთ შვილმა და ესე იგი უკვე 10 დღე გავიდა და კარგად არის ბედნიერად კომფორტულად ჭამს სვავს რეალობს მოკლედ კარგად არის და მაგის გამო მე გავიჭრებე იმითი რა ქვია ვაქცინებია თუ რა ქვია აცრებ მაგრამ ზოგი ჭირი მარგებელიაო ხო გაგიგიათ ხო და შაქარი რომ რა ვიცი თუნა რატო ამიგრძელა შაქარი მე არ მახსოვს ესეთი არაფერი სოფის აცრის დროს შაქარი არაო ეს არაო და მოკლედ 3 კილო კიდე დავიჭირე ხო და ზოგი ჭირი მარგებელიაო მოკლედ ვიწყებ მეგობრებო კალორიების დათვლას კალორიების დეფიციტი უნდა გავიკეთო და მე დასვასო ვაპირებთ ვარჯიშს ანუ სავარჯიშო დარბაზში რა არ ვიცი როგორ ქვია ფიტნეს დარბაზები მოკლედ ვილით ინტერესებს სჭირდება მეც ვიფიქრე რომ მეც სჭირდება იმიტომ რომ ვიკლებ ჩემ სხეულს სჭირდება მიუხედავად იმისა რომ მოძრაობა არ მაკლია მაინც სჭირდება ტონუსში იყოს ხო და ესე ხო მართლა გითხრათ შარვალი ჩამოვიდა მეგობრებო ოზონიდან ძალიან უკმაყოფილო ვარ საშინელება აი ტილოთ რო არ მოგეწონება ისეთი შარვალი არ ვიცი ხო მე გითხარით 18 ვარი მაგრამ მით ნახე 22 გადამიხდია თურმე ნუ არ ვიცი ნამდვილად თავიდან ესე დავინახე რომ 18 რა მოკლედ 22 ლარიც არ ღირდა 22 ლარი კი არა 5 ლარიც არ ღირდა საშინელი ხარისხი აი არ ვიცი რა მოკლე ჯინსი ხო საერთოდ უნდა იყოს ისეთ სიგრძის რომ მე შეგეწო ეს იყო მოკლე ფერი ისეთი არ იყო როგორც სურათზე აი ожидание реальность რა მე იყო ზუსტად სუსხანაირი და მოკლედ არ ვიცი რა არაფერი არ ეშველება მაგას შეიძლება ვინმე ანთროპ ხელს აჩუქო გადააკეთოს და არ ვიცი რა მოკლედ საშინელება ზომაში არ შევცდი ზომა ნორმალურია უბრალოდ ძალიან ცუდი ხარისხი მანამდე აბადოთი რო გამოიწვია აბადოთი კარგია ახლა ჩამომივიდა მიქსერი რუსეთის წარმოების არის რა ვიცი ისინი რო შეფასებები რა კაი შეფასებები ქონდა და ნახოთ აბა სპეცი შეფასებას მე რას ვენდობი მე თვითონ ნახავ ძვირი არის კიდევ კაი არ დაგენანება თუ რამე და მოკლედ ნახავ რა როგორი მიქსერია როგორი მკლავდება რაღაცეებს ხვალ გამოვიტან იმიტომ რომ დღეს მუშაობ თორე უკვე გუშინ იყო მე მგონი ჩამოსული ხო გუშინ ჩამოვიდა უკვე იქ არის რა საიდან უნდა წამოვიდო ამანად ხო და კაი რო საფთან ახლოს არის არ ვიცი ჩამოვიდა გავტესტავ და თქვენს გაჩვენებთ ვაუ როგორი არანაირია ეს თუ არა ეს რა 27 არის არაფერი არ არის მოკლედ ისე კი მქონდა გიგმაში მეთქი ვიყიდი მეცაც მაგრამ ჩემი ვარაუდით ნუ ასეთი ფიქრობდი 150 ვარ 150 ნუ ისეთი არა ნორმალურია არც გადასარევი და არც იაფასე მაგრამ რაღაც ახლა რომ დავინახე მეთქი ნახოთ თქო რა გადავწყვეტე ტელევიზორი გავაკეთო და მჭირდება გრძელი HDMI კაბელი და უნდა დავიარო ჯერ ეს HDMI კაბელი უნდა ვიშოვო იმიტომ რომ ვაერთებ კომპიუტერში არ მინდა ტელევიზიის დამატება იმიტომ ძალიან ძვირი გამომივა ხო და ასე
ესეთი ამბები. კარგი დავაწავედი. ნახოთ ჩვენი სადილის დრო ახლოვდება. ვისადილებ და მერე დაიწყება, დავიწყება. ანუ უფრო საღამოს საათებში არის და სტუმრების დილიდან ეს ქუსქუსი მიდის, მზადება, მოწესრიგება, მოკლედ ესეთი ამბები. დროებით სახლში მივიყო და იქ ჩავედით. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დღეს არის 24. მოკლედ ამანათი ავიღე. ახლა შევივლი კარპურში სოსოს შევუძენ იოგურტს. ვერც მოვიოგურტე და არ შეიძლებოდეს, ამიტომ გავიშვა. დღეს აქ ვიყავი. შევიდნენ სისაურის კოშე. მოგიყვებით მე დაწველი. ვილის განყოფილებას ვეძებ. ვერ ვიპოვე. ვილი მინდა. წესით კაკაოც მინდა რა არის და ვიკითხო სხვა გზა არა მაქვს ჩვენი ყველაზე ცუდი ჩვევა ვამბობთ ფიქრობთ რაღაცა 1-2 სყიდვას, მაგალითად წავედი პურზე, ხო, ან წავედი შაქარზე. რამე კონკრეტული რა მნიშვნელობა აქვს. და საბოლოოდ აი ესე გამოვდივართ. რა თქმა უნდა, როცა გაქვს საშუალება, თორე რა გაქვს ვერ გამოხვალ ესე. მაგრამ რო ვთქვა ხა არასაჭირო რაღაცები ვიყიდეთ ხო მოგატყუებთ. ყველაფერი საჭიროა. მოკლედ ამანათი მიდევს ჩანთაში, მაგიცი დაინახავთ თუ არა ასე ზოლებიან პარკში. ახლა მივალ სახლში და გაჩვენებთ. გონი უკვე გითხარით ხო რომ ბოდიში არ მომეწონა შარვა. ძალიან უკმაყოფილო ვარ. ნახოთ აბა ესეთ 20-ში უნდა ჩამოსულიყო ეს ამანათი. რატომღაც ცოტა დააგვიანდა ეს პირველი შემთხვევაა. ყოველთვის დროულად ჩამოდის ხოლმე, ანუ რა რიცხვიც უწერია თვითონ არჩევის დროს, რიცხვი პირდაპირ უწერია. რომ აი ამადამ რიცხვში უბრალოდ რიცხვი აწერია და მაგ რიცხვში ჩამოდის რა. მოკლედ ვიცი ვერ აინთო მწვანე. ახლა ეხლა აინთება. წავედი. ხოდა განახებთ. ეს არის არ მახსოვს გითხარით თუ არა ამანათზე. ძალიან ჩახჩახებს ეს პარკში ვერცები. მოკლედ ვერ ნახე. ნახები მაღალ პროცენტიანი. 20% იყო მარტო 20 კიდე 20-ით როგორც ვიცი გონი არ კეთდება აი კრემი ისე მინდა გავაკეთო მეგობრებო ტირამისუ მაგრამ
არც საშუალება მაქვს სავოიარდის იმის ხო სწორედ ვამბობ ამაცის ნუ მოკლედ მაგის დამსკი პალოჩკის აიჩიკის რო ვეძახით მაგის ყიდვისავე არა მაქვს და ისე შევხედე რა იმას ნაღებს ერთ ნაღებს კი უნდა ერთი 20 ლარი წევს ჩუდოჩი 20 ლარად კიდე იმდენი ბოსტნეული მოვა კიტრი პომიდორი კარტოფილი ხახვი წვანილები გარული რავი ყველაფერს ჩად ხო ის კი არა 20 ლარში მე მაგალითად რა შემიძლია ვიყიდო ანუ ბოსტნეულთან ერთად ქათმის ხორცი ნაჭრები რა რა თქმა უნდა ფლიანი ქათმი და პურიც მოკლედ თუ ადამიანს გაქვს საშუალება რა შესაძლებლობა თუ ნიჭი მოიფიქრო ყველაფერს მოახერხებ გაზი მაქვს დასაყენი ეს რამოდენიმე დღეა დენის პლიტას მარო გუშინ შუქი რო გაითიშა მოვასწარი ორი სადილი მქონდა დათმული რა ორი სადილის მომზადებას ვაპირებდი ერთი დანდურს უბრალოდ მხარშვა უნდა და მერე შეკმაცვა უნდა და მეორე იყო ტიფტილის ვაკეთებდი იდეაში და საბოლოოდ მერე შუქი რომ მოვიდა გავაკეთე ისა ბალონიაზე გამოვიდა ჩაიშალა რა ის გუფთები ხო და მაინც მოახერხე რა რაღაც და ბევრი პომიდორი იყო მგონი მაწყინა ისეთ გამდები მოვედი მოახდე სახლში გზად კიდე პატარა ბაზარი გვაქვს ზემოთ ის ჩამოვიარე კიდე მოცვით ვიყიდე ნახოთ როგორია ის მომეწონა დედამ რომ მოვიტანა ძალიან კარგი იყო ნახეთ აი ვამბობ თუ არა როცა კამერას თავდა ვიწყებ ლაპარაკს ხვდებიან და იწყებენ კნავილს პატარა მათხოვრები დიახ ჩვეულებრივად დაჭამე ადრე ირინამ მითხრა ესო დიპლომა დაუყარეო და მე თვითონ განაწილა არიციან ეს განაწილება აი დობი კიდე ხო გაფი თავისი შეიძლება შეჭამოს სულ და კიდე დაამატოს დობისი და მე მაპატიეთ და ეწყება ხო ახლა გაჩვენებთ ეს არის ამანათი გავხსნით თქვენთან ერთად და შევაფასოთ მოკლედ ეს მოცვი ძალიან ცხელა მოგებოდა ძალიან ისარი პატარა სიახლეები გვაქვს. რაღაცა შუქი მიჩვენება. ნაკლები თუ ჯერ არ მოვიხდი. უშნოთ მექნება თმები და შეგაშინებთ. და ეს ოი არა აწეულია.
განათება არ ყოფნის. მოკლედ იმაში რა ქვია კარტოფში ფაზაკლებით იყო აგეთი სოს უყვარს მეც მიყვარს ისე სპაგეტის ისინი ვარ მოყვარულები და ფანები მედასოსო ეს ყველაზე იაფი მგონი ეს არის კარტოფში ნუ ახლა უმუშაობდი და ვიცი ასე ახლა დიდ კარტოფში არ ვიცი შეიძლება უფრო მეტი არჩევანი და შეიძლება უფრო სხვაც იყოს მაგრამ ეს ჩემი არჩევანია რა ხო ეს ყვებს შემდგომში так დავლიოთ ხება ვიყიდე პატატუნა ნახევარი ყვითელი სადამთრო სხვათა შორის პირველად გავსინჯეროთ ის იყო სუბელმა გამასინჯა რა და მომეწონა გემო უფრო მძაფრია უფრო მკვეთრი ანუ ჩვეულებრივ სადამთროს გემოთ მაგრამ უფრო გამოკვეთილი და ნახოთ აბა ეს როგორი იქნება ეს კარტოფში ქონდათ ესე დაჭრილი და თამაში აქ ჩაცილდეს ხო ესე იგი ბევრი ისეთი არაფერი ეს იოგურტი ამას წინათ რომ ვიყიდე ყავის მე შეუსანს ყავის იმითი ой ხო მართლა არ ვიცი გითხარით თუ არა არა არ ვიცია მოკლედ რახან ჩემი კატა კარგად გრძანდება ექიმს დაურეკე უთხარი რომ მეთქი კარგად არის ჭამს სვამს ძინავს მოკლედ და რა ვქნათ მეთქი ნუ ანუ აღარ არის მეთქი საჭირო თქო ანუ 18-ში ხო გავიკეთე აცრა და 25-ში უნდა მივსულიყავი და აღარ არის რომ მაშინ საჭირო და მოკლედ იმ დღეს ვიყავი ზუსტად იქ ახლა საიდანაც მოვდივარ კარტოფში ქარვასლის კარტოფში და იქვე მივაწყდი სისავლის ყავას ხო დავაფქვევინე და ვიყიდე სისავლის ყავა და თან კიდე იქვე შეუკვეთე კიდე რომ იქვე დამელია წარმოგიდგენთ მონატრებული ყავი ყავას და მეთქი შაქარი არ ჩამიყაროთ ხო არ ვიყიდე შაქარი თქო და აი გზაში რასაც ქვია აი მართლა ვისიამოვნე ყავის გემოთი დავაფქვევინე გვატემალა და კოლუმბია თუ რაღაცა ამისი მიქსი ხო და ასე რომ ხო ეხლა ეს კაკაო მაქვს მაგრამ კიდე დავუმატე ქვილი უკვე მიმთავრდებოდა და წამოვიდე ერთი პატატონა ქვილი ხო ეს ასე ნაგვის პარტიც მაქვს ამ ბოლო ხანებში რაღაც ძალიან წუწუნად ხომ ნაგვის პარტიაზე ხო იქიდან რომ ჩამოვი ანუ ეს ყველაფერი დაждდა 18 და რაღაცა რა ის იოგურტი სპაგეტი საზამთრო ქვილი კაკაო მოდი ეს ყველაფერი 18 და რაღაცა დაждდა ბულგარული ვიყიდე აი ეს ოდენობა ორ ვარად აი ბულგარულია ხო და კარტოფილი ვარ ნახევრად 2 კილო კარტოფილი ყოველთვის უნდა იყოს საფიში თან სოსოს უყვარს პიურე ой ნახეთ პატო ჩამომიყიდია ესე ახლა ой საქანავებს მე მგონი ძალიან ეს შტატივი დავდგი ახლა და ხო მოკლედ ამას დამეწყო ახლა გავხსნა ეს ნახოთ როგორია მე ჩვენ რა ჭირს ამ საფარებს გავწმე და ვიცი ამას წინათ მარკეტ ხარეს რატო ვიყავი ახლა კარტოფი არ ქეთოთ ვიყავი 20 რიცხვში იმიტომ რომ
SMS-ი მომივიდა, მაგრამ არ დაუკვირდი, უბრალოდ SMS-ი იყო, რომ ჩამოსულიაო და ანუ ადგილზე მიტანილია თუ არა, მაგრამ არ წამიკითხია და თან ჩავთვალე ახან 20 რიცხვში ან უნდა ჩამოსულიყო, მეთქი უკვე ჩამოვიდა თქო და ნახოთ ახლა რანაირია. პატარა უნდა იყოს წეწინა. ესე გამოიყურებ. მე მგონი მიხვდით რაც არის. ხო და ახლა ნახოთ როგორ მუშაობს. იმედია ჩადებამდე შეამოწმეს ან არ დაამტვიეს გზაში. ხო, 2 ის მოყვება. ანუ კინისები. ესეთი ანუ ესეთები და ესეთები. კინის არის ჩვეულებრივია ის ჩდება. და შევხედოთ ახლა ვიქონ. მე რა პრაქტიკული იქნება, პატარა და ესეთი ჩატე და არ არის რა, ანუ ესეთი სიმე. თავარია მუშაობდეს. და ნახოთ როგორ მუშაობს. პასპორტის სუნეთი მაქვს ქართულად არ მეყარს არის ძაფრი. რაღაცნაირი სუნეთი. ეს არის რუსეთის წარმოება მგონი? თუ არა, მოკლედ. ხო, ეს ნაკლია ყოველთვის ყველაფერს, ეს 1 მეტრიანი შნური აუბედურება. ან პრუჟინა შნური გაუკეთო. ხო, კარგი ჩდება. მცხელა ვინი მაქვს გათიშული მოკლედ საქმეში ნახავ როგორია, ანუ სიჩქარების თვალსაზრისით 5 სიჩქარე აქვს. რო ვთქვათ ეხლა მე 5 სიჩქარე გიждდება და ამტროს ყველაფერს თუ არა, მაგრამ ნორმალურია. ესეთი ვიბრაცია აქვს. თავია მუშაობს. მოკლედ, ეს გრძამდებოდეს აქ. ნახოთ, რაღაცას გამოვაცხობთ ეს. კრემს როგორ გადაგვიწევს ეგ ვიცი, მაგრამ გასავთქვათ არბიჭო. უნდა გავუმყროთ ეს იდეაში, ნახოთ. მოვლენებს არ გავასწრებ. ხო, მოკლედ ახლა გაჩვენებ პატარა სიახლეს. მოკლედ გადაადგილებები გავაკეთე. ესენი, ანუ ასე გადავწყვიტე, რომ ეს კარადა რომელიც აქეთ მედგა, აქეთ გადავიტანე და ახლა ასე გამოიყურება ეს კუთხე, ბოდიში ცოტა არეულია. და ტელევიზორი გავაკეთე. კარადის თავზე რომ მედო უკვე წლებია და არ მქონდა მაგის გასაკეთებელი ფული, ანუ ვერ მოვიგდე რომ და რამდენი იყო 100 ლარი. ვერ მოვიგდე მართლა მეგობრებო, რომ 100 ლარი ცალკე ტელევიზორისთვის მქონოდა. 1000 სხვა რაღაცებს ვაკეთებდი და ამიტომ სულ
გადავდები და ხო იცით გადადებული საქმეო და მოკლედ როგორც იქნა დავადგი საშველი და სხვათა შორის ძალიან კარგი იდეაა ანუ ყოველ წელს ახალი წლიდან როგორც კი დადგება ახალი წელი ან წინასწარად შეგიძლიათ ახალ წლამდე ჩამოწეროთ ბლოკნოტში იქნება მობილურში იქნება თუ სად იქნება არ აქვს მნიშვნელობა ჩამოწერეთ გეგმა დაუშვათ აი 2026 წელს რები უნდა გავაკეთო და პუნქტების მიხედვით უნდა მიყვეთ. ახლა 2007 შეიძლება 2007-ში გადავიდეს, ზოგიერთი არ ვიცი, ვნახოთ აბა როგორ ვიყოჩაღებ. მოკლედ 2026 წლის გეგმიდან, რომელიც 9 პუნქტისგან შედგება. 2 უკვე შესრულებული მაქვს. და ვნახოთ ახლა ჯერ კიდე დრო არის, ანუ კიდე 5 თვე მაქვს ახალ წლამდე, ასე რომ უნდა გავაკეთო. ხო და ერთ-ერთი იყო ტელევიზორის, ასე ვთქვათ, გაკეთება და გავაკეთე. ეს მაქვს HDMI-ით დაკავშირებული, ანუ მიდის ნოუთბუქში და რასაც მინდა, იმას ვთავ ტელევიზია არ მაქვს. და არ ჩავაპირებ ჩართვას, იმიტომ რომ ზედმეტი ხარჯიცაა და კარგს არაფერს არ აჩვენებენ ტელევიზორში სულ ნეგატიური ინფორმაცია. მოკლედ. ესეთი ამბები. ხო. სასოჯერ ძინა. ახლა მე გავრეცხავარეთ, ჯერ გავიწვი ტანზე, იმიტომ რომ მოვიხარშე. სხვათა შორის ციგნებთან ვიყიდე, გული ხო დამწყდა იმ იმაზე, რა ქვია, ჯინსები რო არ ჩამოვიდა ნორმალური ხარისხის ხო და ვიყიდე ციგნებთან, სხვათა შორის კარგი ჯინსებია, მეგობრებო, არ ვიცი, მე კმაყოფილი ვარ, არ ვიცი, ჩანს თუ არა ეხლა როგორ ჩანს. ისეთია რაღაცნაირი აქ კიდე ჯიბი აქვს, აი, ხო? და დღეს powerbank-ი მეგო მაქვს და ჩვენებად წაინდა ტელეფონს. ნუ მთავარია, მე კომფორტულად ვხსნებ თავს ამ ჯინსებში და მოდაზე დიდად არ ვფიქრობ, ეხლა მოდაში არის თუ არა, იყოს მთავარია გემრიელად ხმარობ. მოკლედ მეგობრებო, ესეთი ამბები, დროებით დაგემშვიდობებით. და მოკლედ ხვალ სამსახურში მივდივარ. დღეს უნდა მივხედო ჩემ, ასე ვთქვათ, ამ ნაწყენ ორგანიზმს, იმიტომ რაღაცა შეიძლება სიცხის ბრალიც არის, არ ვიცი, მოკლედ. ხო, ესეთი ამბები, წავიდი ახლა მე ყავა მოვიდო. დავლიო, დავჯდე წყნარად და გავაგრძელო, ეს კიდე ამომიგდო ეს ფანჯარა, ეს ნოუთბუქის ეს არის ხარვეზები და მოკლედ რაღაცას აპდეიტს ხოს რაღაცის. ხო და ჯეოშტორმი მაქვს ჩართული თემატური ძალიან ჯეოშტორმი ვისაც გაქვთ ნახი მივხვდებით რაზე ვართ ლაპარაკი. კარგით აბა დროებით და ვნახოთ როდის გადავიღებ კიდე ვიდეოს. მინდა რომ სოსოც იყოს ვიდეოში. კარგით აბა გაგვეცეთ.